ნანა სანდერის წინააღმდეგ პროკურატურამ საქმეში ჩადო სოციალურ ქსელში და სხვადასხვა საჯარო სივრცეში გავრცელებული მიმართვები ქალი აქტივისტის და ბრალდების მხარე განმარტავს, რომ სწორედ ამ მიმართვების საფუძველზე წარედგინა სანდერს ბრალდება, რომლის მიხედვითაც მას ჯგუფურ ძალადობას და ორგანიზებას ედავებიან. თუმცა ნანა სანდერის ადვოკატი განმარტავს, რომ ამ მტკიცებულებების საფუძველზე დგინდება მხოლოდ და მხოლოდ ის, რომ სანდერი უბრალოდ საჯარო მიმართვებს აკეთებდა და ამ ვიდეო მასალაში არანაირი ძალადობისკენ მოწოდების შემცველი ინფორმაცია არ ვრცელდება. რაც შეეხება სხვადასხვა მტკიცებულებებს, ბრალდების მხარემ თითქმის დაასრულა 4 ოქტომბრის საქმის ამ ეპიზოდზე მტკიცებულებების გამოკვლევა. შემდეგ სასამართლო პროცესზე უკვე გამოიკვლევენ ბოლო მტკიცებულებას. ეს არის წერილობითი დოკუმენტები, რომელიც არის საქმეში. ბუნებრივია, ამ საქმესთან დაკავშირებით ბევრი კითხვა არსებობდა დასკვნით ეტაპზე. საქმის პროკურორს ვკითხეთ, ხომ არ დადგინდა იმ პირების ვინაობა, ვინც ათონელის ქუჩაზე სხვადასხვა სამეთვალყურეო კამერა მიწისა და ცისკენ აატრიალა, ნაწილი შეღება და ნაწილს წებოვანი ლენტები დაუმაგრა, თუმცა საქმის პროკურორი ამბობს, რომ აქტიურად მიმდინარეობს გამოძიება და დამატებით დეტალებთან დაკავშირებით ის ვერ ისაუბრებს. დადასტურდა, რომ ნანა სანდერი თავს ნამდვილად ასახელებდა 4 ოქტომბრის ორგანიზატორად. ვიდეო მასალებში ჩანს, რომ მას სურდა ნამდვილად უსისხლო, ამ შემთხვევაში უსხვერპლო, თუმცა უსხვერპლოსთან ერთად ემიჯნებოდა კატეგორიულად მშვიდობას. გაცხადებდა, რომ რევოლუცია უნდა ყოფილიყო აუცილებლად, მშვიდობიანი არ უნდა ყოფილიყო რევოლუცია, უნდა ყოფილიყო ძალადობრივი, ითხოვდა მამაკაცების ძალის მობილიზებას და მათ შორის ახდენდა ფულადი თანხების ორგანიზებას და სხვადასხვა ეკიპირების შეძენას აქციის მონაწილეთათვის და კატეგორიული მოწოდება ჰქონდა ყველას, ვინც წინააღმდეგობას გაუწევდა, მათ მიმართ ყოფილიყვნენ დაუნდობლები. ბრალდების მხარე შეგნებულად არ გეტყვით კონკრეტულ საგამოძიებო მოქმედებებს, მოგეხსენებათ გამოძიების ინტერესი არსებობს და გამოძიების ინტერესებიდან გამომდინარე დამატებით დეტალებთან დაკავშირებით ინფორმაციას არ მოგაწვდით. ამ ეტაპზე ბრალდებული ამ ნაწილში არ არსებობს. აღნიშნული ვიდეო ჩანაწერები არის დაცვის ხარისთვის სასარგებლო მტკიცებულება, რადგან თითოეულ ვიდეო ჩანაწერში ნანა სანდერი მიუთითებს, რომ არანაირი მსხვერპლი, არანაირი ძალადობა არ უნდა მომხდარიყო აქციაზე. არანაირი დანაშაულის საგანი, რომლითაც შეიძლებოდა დაეზიანებია პოლიციის თანამშრომელი, საქმეში ამოღებული არ არის. და შესაბამისად ის მიმართვებიც, რაც ნანა სანდერს ჰქონდა, იყო მხოლოდ მშვიდობიანი და ამ სიტყვის სრული გაგებით მშვიდობიანი აქციის მიზნით მოწოდებული. აღნიშნული მტკიცებულებების საფუძველზე უნდა დადგეს გამომართლებელი განაჩენის სრულად ნანა სანდერის მიმართ. თითიდან გამოწვეული ინფორმაციებია, რომელსაც სამართლებრივი კვალიფიკაცია საერთოდ არც კი შეიძლებოდა მისცემოდა, როგორც სისხლის სამართლის დანაშაული. აქედან გამომდინარე სამართლებრივ ჭრილში ვერ მექნება ცუდი მოლოდინი, გამომძიებელი რომ მოდის პროცესზე და იძახის, რომ თურმე მას არ სჭირდებოდა, არ უნდოდა საქმისათვის არ არის გადამწყვეტი ისეთი ვიდეო კადრების ამოღება, რომელიც ფაქტიურად გააშიშვლებდა იმ პროცესს, რომელზეც ასე ვთქვათ, დღეს დავახდება და უაზრო მტკიცებულებას ვიკვლევთ, მათ შორის ისეთ ვიდეო მასალას, რომელიც საერთოდ დანაშაულის შემცველი ნიშნებით არ ხასიათდება და საერთოდ კავშირში არ არის ბრალდებულებთან. ამის ნაცვლად შეეძლო ბრალდების მხარეს, კერძოდ გამომძიებლებს, რომლებიც დაიკითხნენ, ამოეღოთ საჭირო მტკიცებულებები. სიტყვა ეჭვი უკვე უსაფუძვლოა. აქ გადაჭრით შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს დაგეგმილი იყო წინასწარ, გააზრებული იყო ხელისუფალის მხრიდან. უფლებადამცველებს ბევრი კითხვა აქვთ ასევე სასახლის ღობესთან დაკავშირებითაც, რომელიც დაულუქავ მდგომარეობაში ალვაბრის რეზიდენციაში ინახება. ადვოკატები განმარტავენ, რომ ამ მტკიცებულებების საფუძველზე იქნება გამამართლებელი განაჩენი ობიექტური სასამართლოს პირობებში, თუმცა განსხვავებული პოზიცია აქვს ბრალდების მხარეს, რომელიც მაისის ბოლოს გამამტყუნებელი განაჩენის მოლოდინშია.